სანამ რბოლელები აქტიურ რბოლაში ჩაერთვებიან, შეგვიძლია წავიდეთ და რამდენიმე სახალისო კითხვა დავუსვათ. ვანო, მე რამდენი წელია, რაც წყვილთა რბოლას ადევნებ თვალს და ჩართული ხარ წყვილთა რბოლაში? დაახლოებით 4 წელია. პირველ წელს მივიღე მონაწილეობა, სულ ვაგებდი და ეხლა რა ვიცი. ეხლა მოიგებ, მოგებას ვაპირებ. პირველივე გარბენზე არ მინდა რომ გამოვუვარდე მოკლედ. კაი, და მეორე კითხვა, უცებ კითხვა, უცებ პასუხი. დრიფტი თუ წყვილთა რბოლა და რატო წყვილთა რბოლა? წყვილთა რბოლა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ დავდივარ და სულ უყურებ, თვალყურს ვადევნებ და მომწონს. ძალიან კარგი. წარმატებები. ნახევარფინალები გვაქვს, ძალიან მძიმე ბრძოლები გადაიტანეს და მოდი ვნახოთ რას გრძნობენ. ვანო, რუქი ლიგის მესამე ადგილისთვის იბრძვი, მერვე შეხვდა, როგორია შენი გეგმები ამ გარბენზე? ვეცდები, რომ კონკურენცია გავუწიო. მანქანა ეს უფრო ძლიერია რა, 240 არის. მძიმე ბრძოლა გადაიტანე, მაგრამ მესამესთვის უნდა იბრძოლო. BMW შეხვდა ისევე. გეგმები როგორია შენი? რავი, ვიბრძოლებ და პირველი ტიტული იქნება, მაინც ბედნიერი ვიქნები. შემეძლო მეტი, უბრალოდ საბურავები არ მიწყობს რა ხელს. წარმატებები, აბა შენც. ახლოვდებიან პირველი გარბენი, ორი BMW და ვის შემოასწრებს? 36 დაუჯერებელია, ძველმა მოდელმა აჯობა, 1-0. და გამოჩნდნენ ავტომობილები და 36, 2-0, სეო მესამე ადგილი. იოანე ნეფარიძე, ბრავო, მოახერხა ძველი ავტომობილით, დაამარცხა 240 B58 ძრავით, მესამეზე 36 2 და 8.